გააგრძელებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კურიერი ერევანში მიმდინარე ევროპის პოლიტიკური თანამეგობრობის სამიტით ბრუნდება ეთერში. განცხადებას ამ წუთებში აკეთებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, რომელიც უმაღლესი რანგის სტუმრებს შორის არის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ევროპული პოლიტიკური თანამეგობრობის სამიტს პირადად მე მეხუთედ მონაწილეობ ამ ფორმატში, მრგვალი მაგდის ფორმატში მექნება საშუალება მიმართო ევროპელ ლიდერებს, რა თქმა უნდა, ორმხრივი შეხვედრებისთვისაც გამოვიყენებთ ამ ღონისძიებას, მოკლედ საინტერესო ღონისძიებაა და აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას. რა კავშირებადებაზე უნდა ისაუბროთ და რამდენად მნიშვნელოვანია შექმნილ ვითარებაში, მაგალითად ამ თემა, ამ სიტუაციაში საქართველოს როლი? განსაკუთრებით, როდესაც შუა დერეფანზე ვსაუბრობთ და აქ თემა არის მაგალითად ენერგო და უსაფრთხოება. ზოგადად ამიერკავკასიის და განსაკუთრებით საქართველოს როლი არის განსაკუთრებული. ჩვენ 7 ქვეყანას ვაკავშირებთ შავ ზღვასთან და შესაბამისად დასავლეთთან ეკონომიკური კუთხით, სავაჭრო კუთხით და ბუნებრივია ამაზე გვექნება აქტიურად საუბარი. საქართველოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დაკავშირებადობის თვალსაზრისით ევროპისთვის. მადლობა..